რა სიტყოდით თუ გეტყოდით, რომ არსებობს შეთანხმება, რომელიც რუსეთს და ჩინეთს გაამდიდრებს? ორივე მიცისეს და წლებია იციან, მაგრამ არც ერთი მზად არ არის საჭირო დათმობებზე წავიდეს, რომ შეთანხმება შედგეს. ეს უბრალოდ ჰიპოთეზა არ არის, ეს რეალობაა. და ეს იდეალური მაგალითია, რომ აგიხსნათ, რატომ არის აუცილებელი იცოდეთ მოლაპარაკების თეორია, რათა რაიმე აზრი გამოიტანოთ იმ უცნაური სამყაროდან, რომელშიც ვცხოვრობთ. შეიძლება უკვე გსმენიათ ამ ისტორიის მოკლე ვერსია. ტრამპის ჩინეთში ვიზიტის შემდეგ სი ძინპინმა პეკინში პუტინი მიიღო, რათა განიახლებინათ მათი შეუზღუდავი პარტნიორობა. ყველა გაღიმებული იყო. თავარი ვარაუდი სამიტის წინ იყო, შეძლებდნენ თუ არა მხარეები საბოლოოდ პროგრესის მიღწევას გაზსადენის პროექტზე, რომელიც სიბირის ენერგიას ჩინეთის ინდუსტრიას მიაწვდიდა. ამიტომაც ფიქრობდნენ, რომ წინა წლებში ჩინეთს შეთანხმება შეეჩერებინა იმით, რომ რუსეთისგან გაზის ერთეულზე წარმოუდგენლად დაბალ ფასებს ითხოვდა. თუმცა დონალდ ტრამპის ჩარევამ ირანში იქ არსებული გათვლები შეცვალა. ომამდე ჩინეთი გაზის იმპორტის დაახლოებით 30%-ს ჰორმუზის სრუტის მიღმამდე ქვეყნებიდან იღებდა. მიუხედავად იმისა, რომ მილსადენის დასრულებას მრავალი წელი დასჭირდება, ჰორმუზის სრუტეში არსებული მაღალი არასტაბილურობის ფონზე ჩინეთს რუსეთთან შეთავაზების გაზრდა მოუწევს. ან, ყოველ შემთხვევაში, ეს იყო ჰიპოთეზა. მაგრამ არა, შეთანხმება არ შედგა. აბა, რა ხდება? დღეს ჩვენ დავიწყებთ სიბირის ძალის მილსადენების მოკლე ისტორიის განხილვას. შემდეგ მიმოვიხილავ ორ ქვეყანას შორის ეკონომიკურ მდგომარეობას უკრაინის ომის კონტექსტში და ავხსნი, რატომ არის ბუნებრივი იმის ფიქრი, რომ შეთანხმება უნდა შედგეს. მაგრამ შემდეგ დავასრულებთ მოლაპარაკებების პროცესში წარმოქმნილი ორი მოლაპარაკებითი დაბრკოლების განხილვით, ჰოლდაპის პრობლემებითა და კერძო ინფორმაციით, რომლებიც როგორც ჩანს, აფერხებენ მოლაპარაკებებს. მაგრამ მოდით დავიწყოთ POS მილსადენებით. და რომ ყველაფერი ნათელი იყოს, POS ნიშნავს სიბირის ძალას, Power of Siberia. ეს არის შესანიშნავი სახელი და აბრევიატურა, რომელიც არ ქმნის არანაირ პრობლემას, როცა მილსადენებზე საუბრობთ ყოველდღიურ საუბარში. როგორც ალბათ უკვე იცით, უამრავმა პატარა არსებამ გადათქვიტა სიკვდილი იმ რეგიონში, რომელსაც დღეს სიბირეს უწოდებთ. მილიონობით წლის განმავლობაში მათ ნამარხებზე ზეწოლის შედეგად ისინი ბუნებრივ აირად გადაიქცნენ და ახლა რუსეთის ფედერაცია ცდილობს ეკონომიკურად გადარჩენას შესაბამისი ენერგორესურსების გაყიდვით. სამწუხაროდ, ბუნებრივი აირის ტრანსპორტირება ძალიან რთულია. კიდევ უფრო სამწუხაროა, რომ ძალიან ცოტა ადამიანი ცხოვრობს სიბირეში, ვინც ამ აირს გამოიყენებდა. საუკეთესო გამოსავალია აირი მილებში მოათავსო და იქ გაგზავნო, სადაც ადამიანები ცხოვრობენ. როგორც ჩანს, ჩინეთში ბევრი ადამიანი ცხოვრობს, ამიტომ აზრი აქვს აირის იქ გაგზავნას. ზუსტად ეს გააკეთეს ადრე ჩინეთმა და რუსეთმა. სიბირის ძალა 1. გაზ რამდენიმე აღმოსავლეთ საბადოდან პირდაპირ ჩინეთში აწვდის. მისი მშენებლობა დაიწყო 2014 წელს და ამ მოვლენას იმ პომპეზურობითა და ცერემონიალით აღნიშნეს, რასაც ელოდებოდით. აქ შეგიძლიათ ნახოთ პირველი მონაკვეთის შედუღება, ასევე მარჯვნივეს ადამიანი, რომელიც აშკარად სერიოზული ინსპექტორია და ნამდვილად არ არის მოდელი, რომელიც გაზპრომმა სპეციალურად ამ ღონისძიებისთვის დაიქირავა. 5 წლის შემდეგ პირველი მიწოდებები ჩინეთში ჩავიდა და ყველა ბედნიერი იყო. თუმცა რუსეთს დასავლეთით კიდევ ერთი დიდი გაზის საბადო აქვს. ამასობაში ჩინეთში ხალხი მაინც თითქოს არ ილევა. ამიტომ შემდეგი ბუნებრივი კითხვა იყო, უნდა ააშენოს თუ არა რუსეთმა მეორე მილსადენი ამ მიზნისთვის. და ეს გვიყვანს მიმდინარე ეკონომიკურ მდგომარეობამდე, რაც ფაქტობრივად გადაიზრდება ესეში იმაზე, კიდევ ერთი რა გზით დაამახინჯა უკრაინის ომმა სტიმულები. ადრე რუსეთი არ გრძნობდა გადაუდებელ საჭიროებას, რომ დასავლეთ სიბირიდან ჩინეთამდე მილსადენი გაეყვანა. საბოლოოდ მთელ ევროპაში იყვნენ მდიდარი და მზად მყიდველები, რომლებიც ასევე უფრო ახლოს იყვნენ გაზის საბადოებთან. მათ ზოგარ ერთი ან ორი მილსადენიც კი ააშენეს, რომ ეს შესყიდვები გაემარტივებინათ. მაგრამ შემდეგ სპეციალური სამხედრო ოპერაცია 3 დღეზე მეტხანს გაგრძელდა. ევროპელმა მყიდველებმა დაიწყეს თავიანთი მთელი ურთიერთობის გადახედვა რუსულ ენერგიასთან და ვიღაცამ შეიძლება გადაწყვიტა ევროპაში მილსადენის მუშაობის საბოტაჟი. ევროპული შესყიდვები ცოტა უფრო დიდ ხანს გააგრძელდა, ვიდრე უფრო ევროპაზე ორიენტირებულ ლიდერებს სურდათ, მაგრამ კრემლს მაინც ახალი მყიდველი სჭირდებოდა. დროის გასვლასთან ერთად კრემლმა ასევე შეთანხმების დასადებად მზარდი ფისკალური წნეხი იგრძნო. რუსი მოსახლეობა განსაკუთრებული ენთუზიაზმით არ იყო განწყობილი სპეციალური სამხედრო ოპერაციის მიმართ, რის გამოც პუტინს მოუწია ძვირადღირებული ნებაყოფლობითი კონტრაქტების კამპანიის ჩატარება, რათა ჯარი შეეվსო.
არაფერს ვამბობთ იმ მეტალზე, რაც ომმა შთანთქა. და დროის გასვლასთან ერთად, ვარდისფერი ფრინველები მუდმივად ყველაზე უიღბლო შემთხვევებს აწყდებოდნენ და ძალიან ძვირფას, ძლიერ ასაფეთქებელ ადგილებში ეჯახებოდნენ. ამავდროულად, თითქმის მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, ჩინეთი ისეთივე იყო, როგორიც ყოველთვის იყო. მას აქვს მზარდი სამრეწველო ბაზა და მათ უყვართ იაფი საწვავით მუშაობა. ჩვენ ეს ნახეთ ჩინეთის მიერ რუსეთის თხევადი ბუნებრივი აირის იმპორტის გაზრდით, მაგრამ ეს ტრანსპორტირების არასრულყოფილი მეთოდია. ამგვარად, ეს თვილი მილსადენისთვის იდეალური შეხამება იყო. და მაინც 2025 წლამდე ისინი ვერ შეთანხმდნენ. ჩინეთმა კონტრაქტის მოთხოვნები დაადგინა $120-დან $130-მდე 1000 კუბურ მეტრზე, რაც დაახლოებით იმ სუბსიდირებულ ფასებს შეესაბამება, რომელსაც რუსი შიდა მომხმარებლები იხდიან. ცალკე აღსანიშნავია, რომ ენერგეტიკული სუბსიდიები ავტორიტარულ რეჟიმებში ხშირია და ეს აბსურდულია. ისინი მხოლოდ მოქალაქეებს უბიძგებენ სათვავის ზედმეტ მოხმარებაზე და მის არასწორად გამოყენებაზე, მაგალითად როგორც ვენესუელელები ელექტროენერგიას ბიტკოინებში გარდაქმნიან. ეკონომიკურად უფრო ეფექტური იქნებოდა ენერგიის საერთაშორისო ღია ბაზარზე გაყიდვა და შემდეგ მიღებული მოგების მოქალაქეებისთვის დაბრუნება. როგორც არ უნდა იყოს, კიდევ ერთხელ ჩინეთი ითხოვდა $120-დან $130-მდე 1000 კუბურ მეტრზე. რუსეთი ეძებდა ორჯერ მეტ ფასს, $240-დან $260-მდე, რაც მაინც ფასდაკლებაა იმ ფასებთან შედარებით, რასაც ევროპელები შეჭრის შემდეგ იხდიან. ალბათ ეს ხდება მაშინ, როცა განტოლებიდან მდიდარი მყიდველების ჯგუფს ამოიღებ. მიუხედავად ამისა, რუსეთსა და ჩინეთს შორის ამ სხვაობის გადალახვის გზა არ არსებობდა. ამიტომაც იყო ერთმანეთის მიყოლებით შეხვედრები, სადაც მილსადენზე საუბრობდნენ და პროგრესს აღწევდნენ, მაგრამ ამ შეხვედრებს შორის არსებითი არაფერი ხდებოდა. კიევში პოლიტიკის შემუშავებლები უბრალოდ გვერდიდან ღიმილით უყურებდნენ მთელ ამ ამბავს. შემდეგ ირანის ომი დაიწყო და ენერგეტიკულ ბაზრებზე მსოფლიო მასშტაბით კრახი მოხდა. სხვა მილსადენი არა მხოლოდ ალტერნატივას სთავაზობს ჩინეთს, არამედ ნაკლებად დაუცველია ბლოკადის მცდელობების მიმართ, როგორც ჰორმუზის სრუტეში, ასევე მალაკის სრუტეში, იმ შემთხვევაში, თუ პეკინი ტაივანის წინააღმდეგ ნაბიჯს გადადგამს. ამიტომაც არსებობს ვარაუდი, რომ ჩინეთმა შეიძლება გაზარდოს შეთავაზების ფასი და მხარეებმა შესაძლოა მართლაც დაიწყონ მეორე POS-ის მშენებლობა. აბა, რა მოხდა? ანგარიშების მიხედვით, რუსეთმა შეინარჩუნა მოთხოვნილი ფასი $240-დან $260-მდე 1000 კუბურ მეტრზე. და ჩინეთმაც შეინარჩუნა თავისი შეთავაზების ფასი $120-დან $130-მდე. აი ასეთი პროგრესია. რო გვინდა გავიგოთ რა მოხდა აქ, უნდა დავიწყოთ მოლაპარაკების პრობლემებზე საუბარი. სინამდვილეში ამაზე უკვე ვისაუბრეთ 2 წლის წინ მილსადენის კონტექსტში, როცა კიდევ ერთი მოლაპარაკება ჩავარდა. და რომ ნათელი იყოს, მე ახლა ფაქტის შემდეგ არ მოვსვლვარ იმის სათქმელად, რომ აქ უფრო ღრმა, ფუნდამენტური პრობლემებია. მე ჩემი პოზიცია ამ სიტუაციასთან დაკავშირებით დიდი ხნის წინ დავიკავე და ერთადერთი რაზეც ვნანობ ისაა, რომ წინასწარ ვერ ვიფიქრე და სურათის ქვესათაურად გაცხარებული მეტოქეობა არ დავწერე. უკვე 2024 წელს ნათელი იყო, რათელი იყო, რომ ეკონომიკურად ეფექტური ნაბიჯი იყო მილსადენის მოწყობა. რუსეთი ვერ იპოვიდა მყიდველს, რომელიც მეც შესთავაზებდა, ხოლო ჩინეთი ვერ იპოვიდა გამყიდველს, რომელიც გაზს უფრო იაფად მიაწოდებდა. ამიტომ პრინციპში შეთანხმება ორივესთვის მომგებიანი უნდა ყოფილიყო. ნაცნობად ჟღერს, არა? შესაბამისად, თუ ისინი შეთანხმებას ვერ მიაღწევდნენ, მაშინ მოლაპარაკების პროცესში რაღაც დაბრკოლება უნდა ყოფილიყო. ეს ერთადერთი გზაა აუხსნათ ჩიხური მდგომარეობა იმ შემთხვევაში, როცა ორივე მხარე აღიარებს, რომ შეთანხმება ორივესთვის უკეთესი იქნებოდა. ამ კონტექსტში, რაც არ უნდა ხდებოდეს ჰორმუზში, ეს შეთანხმების განხორციელებადობასაც არ ცვლის. შეთანხმება ყოველთვის შესაძლებელი იყო. მათ შეიძლება გამოიწვიოს მოსალოდნელი შედეგის ცვლილება, არის ის თუ რამე მოხდება ამ მოლაპარაკების შემაფერხებელ ფაქტორებთან დაკავშირებით. მაგალითად, როგორ აღიქვამენ მათ ჰორმუზის კონტექსტში, ან თუ საერთოდ სხვა რამე მოხდა. კარგი, მაშინ მოდი განვიხილოთ ორი მთავარი მოლაპარაკების შემაფერხებელი ფაქტორი. პირველი ეწოდება hold-up-ის პრობლემა. იმისთვის, რომ გაზი გადაეცეს სხვას, ვიღაცამ უნდა ააშენოს მილსადენი. ეს არის კაპიტალტევადი პროექტი, რომელიც დიდხანს არ გამოიღებს შემოსავალს. რუსეთმა სრულად დაფარა კაპიტალური ხარჯები თავისი მონაკვეთისთვის, ციმბირის ძალა 1-ზე. მაგრამ თქვენ შემითმაც არ გჭირდებათ, რომ რუსეთს ამჟამად ამისთვის ლიკვიდობა არ აქვს. შესაბამისად ხარჯების დაფარვა ჩინეთის პასუხისგებლობა იქნება. სტანდარტული ეკონომიკური გაცვლა იქნებოდა ის, რომ რუსეთი ჩინეთს გაზს ფასდაკლებით მიაწვდიდა, მანამ სანამ de facto სესხს არ დაუბრუნებდა. ნეტავ ყველაფერი ასე მარტივი იყოს.
პეკინს უნდა აწუხებდეს ის, რაც მოხდება მას შემდეგ, რაც მილსადენი ამუშავდება. რაც არ უნდა ჩადო ჩინეთმა მშენებლობაში, ეს ახლა უკვე დაკარგული ხარჯია. შესაბამისად, ჩინეთს უნდა აწუხებდეს ის, რომ წლების წინ შეთანხმებული ნებისმიერი ფასდაკლება გაქრება და რუსეთი დაიწყებს ბაზრის ფასის მოთხოვნას. საბოლოოდ, თუ მოსკოვი იპოვის ვინმეს, ვინც მეც გადაიხდის, ის მიზეს მოძებნის, რომ გაზი იმ მხარეს მიყიდოს. ფრთხილი პეკინი შესაბამისად აიძულებს რუსეთს, რომ გაზსადენის ინვესტიციის თავისი წილი წინასწარ დაფაროს, რაც ზუსტად ისაა, რასაც მიმდინარე წინადადება ითვალისწინებს. როგორ განვითარდა ეს მოლაპარაკების დაბრკოლება დროთა განმავლობაში? ეს hold-up-ის პრობლემა არასდროს გაქრება. ერთადერთი რამ, რაც ამას შეამსუბუქებს, არის რუსეთის შესაძლებლობა, რომ გააკეთოს კაპიტალური ინვესტიცია. და ვიტყოდი, რომ ეს მხოლოდ გაუარესდა, რადგან მიმდინარე ომმა მოსკოვში ბიუჯეტური შეზღუდვები კიდევ უფრო გაამკაცრა. მოლაპარაკების ორ დაბრკოლებას შორის მეორე არის ფარული ინფორმაცია. ჩინეთს გონია, რომ რუსეთი სასოწარკვეთილია შეთანხმების მისაღწევად და ამიტომ მზად იქნება მნიშვნელოვან დათმობაზე წავიდეს ამისთვის. რუსეთის პოზიცია, რომ არა, ის არ არის ისეთ სირთულეში, როგორც ჩინეთს გონია და ამიტომ არანაირ დათმობაზე არ წავა. ეს კლასიკური შემთხვევაა, როცა რუსეთს აქვს ფარული ინფორმაცია თავისი სისუსტის შესახებ და ჩვენ, როგორც გარედან დამკვირვებლებს, შეუძლებელია ვიცოდეთ, ვინ არის მართალი. საბოლოო ჯამში, თუ ჩვენ შეგვეძლებოდა რუსეთის ნამდვილი პოზიციის ნათლად დანახვა, მაშინ ჩინეთსაც შეეძლებოდა ეს და ან რუსეთს აღარ ექნებოდა ბლეფის შესაძლებლობა, ან ჩინეთი მიხვდებოდა, რომ ცდება და შესაბამისად შეცვლიდა თავის პოზიციას. ეს ასიმეტრია წავსნიდა, რატომ არ მიაღწია შედეგს ბოლო მოლაპარაკებებმა უკრაინასა და რუსეთს შორის, ასე რომ ეს საკმაოდ დამაჯერებლად ჟღერს. ერთი მხრივ გასაკვირია, რომ ეს გაურკვევლობა ასე დიდხანს გაგრძელდა. მეორეს მხრივ უკრაინულმა კამპანიამ ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების წინააღმდეგ იმდენად დიდი ხილული ზიანი მიაყენა, რომ ეს უნდა ამძაფრებდეს დარჩენილი უხილავი ფაქტორების განსხვავებებს. და შესაძლოა სწორედ ეს იწვევს იმასაც, რომ ჰორმუზთან რაც არ უნდა ხდებოდეს, ჩინეთთან მოლაპარაკებებში ნულდება. და თუ უფრო ფართოდ შევხედავთ, არ ველოდები, რომ ეს ჩიხი სამუდამოდ გაგრძელდება. რაღაც ეტაპზე ჩინეთი აღიარებს, რომ რუსეთს შეუძლია ხანგრძლივად გაუძლოს, ან რუსეთს მოუწევს თავის ბლებზე უარის თქმა. და საბოლოოდ რუსეთის ეკონომიკა დაუბრუნდება იმ მდგომარეობას, სადაც მრავალწლიანი ინფრასტრუქტურული ინვესტიციების განხორციელება გონივრული ფინანსური ნაბიჯი იქნება. კარგი, ამას დრო დასჭა სჭირდება, მაგრამ ისინი საბოლოოდ მიაღწევენ ამას. ამიტომ ვფიქრობ, რომ გარდაუვალია, რომ წარდაუვალია, რომ ციმბირის ძალა ორი აშენდეს. მაგრამ სანამ ფინანსური და საინფორმაციო პრობლემები არ მოგვარდება, რთული იქნება მილსადენზე შეთანხმების საბოლოოდ გაფორმება. მაშ, რა დასკვნები შეგვიძლია გამოვიტანოთ დღევანდელი დღიდან? ციმბირის ძალა ორი უნდა გააუმჯობესოს როგორც ჩინეთის, ასევე რუსეთის კეთილდღეობა. მოლაპარაკებების სირთულეები ხელს უშლის შეთანხმების მიღწევას. ჰორმუზის სრუტის კრიზისი არ ახდენს გავლენას მოლაპარაკების სტიმულებზე იმგვარად, რომ რამე შეიცვალოს. და რადგან ჰორმუზის გამოწვევები ვერ აჭარბებებს სირთულეებს, კიდევ ერთი სამიტი ჩაივლის შეთანხმების გარეშე. ამასობაში ჩინეთის პოლიტიკის შესახებ მეტი ინფორმაციის მისაღებად ლოდინი არ ჭირდებათ. მე მაქვს სპეციალურად მიძღვნილი პლეილისტი. ამ თემისთვის სპეციალურად მიძღვნილი პლეილისტი მაქვს. ავტოკორექტმა ისევ შემიშალა ხელი, მაგრამ ღმერთო რა შესაფერისია ეს ამ POS ვიდეოსთვის. როგორც არ უნდა იყოს, თუ დღევანდელი ვიდეო მოგეწონათ, გთხოვთ და ალაიქოთ, გააზიაროთ და გამოიწეროთ არხი და შემდეგ ჯერზე ისევ გნახავთ. თავს გაუფრთხილდით.